საქართველოს მაქსიმალურად ცდილობს რომ განვითარდეს ამ მიმართულებით 10 წელზე მეტია სილქნეტიც არის მხარდამჭერი მთელი ამ რეგიონის და ამ მხარის და ამ ხაზის განვითარებისთვის და აი ნელ-ნელა უკვე საქმე მივიდა იქამდე რომ ბაკურიანში ჩატარდა ძალიან მნიშვნელოვანი შეჯიბრი 26, 27 და 28 თებერვალს ბაკურიანში ჩატარდა სკი ქროსის მსოფლიო თასის ეტაპი რომელიც არის ძალიან მნიშვნელოვანი და ამას ადასტურებს სტუმართა რაოდენობაც რომ მსოფლიოს 15 ქვეყნიდან 140-მდე სპორტსმენი ჩამოვიდა რომელიც ბაკურიანში ამ ტურნირზე გამოვიდა ტურნირი სრულად იყო დაცული პანდემიის რეგულაციების გათვალისწინებით და უფრო ვრცლად ამ ყველაფრის შესახებ ახლა რა თქმა უნდა ქეთი ილურიძე მოგვიყვება ვრცლად და სანახაობრივად თუ როგორ ჩაიარა ამ შაბათ-კვირა ბაკურიანში. Chill, life's hard on you, but you can choose to be happy now. Something's changed, skipping and my stepping lately, calling all the აი ეს არის დიდველის ფერდობი, საიდანაც ხდება მომზადება, აქ არიან მოთხილამურეები და სპორტსმენები, სადაც იკრიბებიან, ემზადებიან და ელოდებიან სტარტის ხმა და თავიანთ რიგებს. რამდენიმე წუთში უკვე შეჯიბრი დაიწყება და ძალიან მალე გახდება ცნობილი, თუ ვინ გახდება სკი კროსის მსოფლიო თასის ეტაპის გამარჯვებული მამაკაცებში და ქალებში. 26, 27, 28 თებერვალი. ის, რასაც ახლა ნახავთ ბაკურიანში, დიდველის ტრასაზე გადავიღეთ და თუ მზად ხართ, სკიკროსის მსოფლიო თასის საყურებლად, მაშინ დავიწყოთ. სხვადასხვა ქვეყნის მოთხილამურეებმა სტარტი აიღეს და საქართველოს მსოფლიოს ყურადღების ცენტრში მოექცა. საჰაერო ნახტომებს ექსტრემალური ელემენტები მოყვა. ეს სკიკროსია. ამ დროს ერთნაირად უნდა კონცენტრირდე ჰაერსა და თოვლზე და დაიცვა ბალანსი ადრენალინსა და სიამოვნებას შორის. ამინდი ძალიან კარგია, ტრასა შესანიშნავი, ექსტრემალური და საინტერესო, მაგრამ ჩემი გამოსვლა არ მომეწონა. ახტომისას ვერ შევინარჩუნე წონასწორობა და ყველაფერი გავაფუჭე. I'm not satisfied. წონასწორობა დავკარგე, ჩემთვის არ აღმოჩნდა ეს გამოსვლა წარმატებული, შეცდომები დავუშვი. დიდველზე კვალიფიკაციის შედეგად მცირე და დიდი ფინალები გაიმართა და სხვადასხვა ქვეყნის 51-მა მოთხილამურე მიასპარეზა. ექსტრემალური მომენტებითა და ემოციებით დატვირთული ფინალური შეჯიბრის კულმინაცია შვეიცარიელი ფენი სმიტის ასპარეზობა და დამსახურებული პირველი ადგილი აღმოჩნდა. მამაკაცებს შორის ტურნირის გამარჯვებული კი გერმანელი მოთხილამურე ფლორიან უილსმენი გახდა. შესანიშნავი გარემოა. მიხარია რომ უძლიერე სპორტსმენებს ვაჯობე და იმედი მაქვს წარმატებას მომავალშიც მივაღწევ. ტურნირი კარგად იყო ორგანიზებული. ბაკურიანი ყველასთვის ახალი ლოკაცია აღმოჩნდა. აღფრთოვანებული ვარ ქართველების სტუმართმოყვარეობით. სტარტის დასაწყისში შეცდომა დავუშვი. მეოთხე ვიყავი და ყველაფერი გავაკეთე, იმისთვის რომ დავწინაურებულიყავი. მოგებისთვის ბევრი ვიბრძოლე, მაგრამ ღირდა და ახლა უკვე ვამაყობ ჩემი გამოსვლით. ისტორიაში პირველად დიდველი სათხილამურო ტრასამ ამჯერად შერეული ნაკრების გუნდურ შეჯიბრებას უკვე მეორე დღეს უმასპინძლა. დღეს სკი კროსის ისტორიაში პირველად ბაკურიანი შერეული ნაკრების გუნდურ შეჯიბრებას მსოფლიო თასის ეტაპის ფარგლებში მასპინძლობს. აი ამ წუთებში გაისმება სტარტის ხმა, რაც იმას ნიშნავს, რომ უკვე გოგოებისა და ბიჭებისგან შემდგარი 9 სხვადასხვა ქვეყნის გუნდი პირველობისთვის იბრძოლებს. საპრიზო ადგილებისთვის 13 გუნდი იბრძოდა და მათგან 5 კანადიდან იყო. გამარჯვება შვეიცარიას ერგო, ფანი სმიტს და ჯონას ლენჰერს. ამით სკიკროსის ეტაპით დასრულდა. ფისის ეგიდით ჩატარებული სკიკროსის მსოფლიო თასის ეტაპებით კი ბაკურიანი მსოფლიო ზამთრის სპორტის რუკაზე კიდევ ერთხელ მოექცა. მამსირთული შეჯიბრის ჩატარების აწევით ჩვენი ფედერაცია და ზოგადად კურორტები და ჩვენი მთელი საორგანიზაციო ჯგუფი ამტკიცებს იმას, რომ დანარჩენი სახეობები ჩატარების საშუალებაც და შესაძლებლობაც ჩვენ გვაქვს, რასაც ჩვენ უკვე ვიხილავთ მომავალი წლის მსოფლიო თასის ეტაპებზე. ბოლო ესე ვთქვათ ტრენდი ტრასების არის რომ არ იყოს სწრაფი და უფრო ტექნიკური და რაც ბაკურიანში ძალიან კარგად გამოვიდა, გამოიყენებს შენებლებმა ბუნებრივი რელიეფი.
სათხილამურო ფედერაცია საქართველოში სათხილამურო სპორტის მთავარ სპონსორთან სილქნეტთან ერთად უკვე 10 წელია ცდილობს ქართველი მოთხილამურეების მხარდაჭერას. შედეგად ბაკურიანი 2021 წლის სეზონს მნიშვნელოვანი განახლებებით შეხვდა. კურორტს დაემატა ახალი საბაგირო, რამდენიმე სასრიალო ტრასა, მოხდა ხელოვნური გათოვლიანებაც. კორონავირუსით გამოწვეულმა შეზღუდვებმა ხელი შეუშალა გულშემატკივრებს ჩემპიონატზე დასწრებაში, მაგრამ ასეთი წინაღობების მიუხედავად საქართველომ მაინც მოახერხა აღებული პასუხისმგებლობის შესრულება და უცხოელების მხრიდან დადებითი შეფასება. სილქნეტი საქართველოს სამთო სათხილამურო ფედერაციის გენერალური სპონსორი და მხარდამჭერია დაარსების დღიდან. ძალიან დიდი გზა გამოვიარეთ ერთად იმისათვის, რომ მოვსულიყავით იქ, სადაც ვართ დღეს. 2023 წელს საქართველოს მსოფლიო ჩემპიონატის მასპინძელი ქვეყანა იქნება. ზამთრის სპორტის სახეობებისა და ზამთრის ტურიზმის მიმართულებით მსოფლიო რუკაზე საქართველომ საპატიო ადგილი ჯერ კიდევ გასულ წელს დაიკავა, როდესაც მსოფლიო ჩემპიონატის ჩატარების უფლება მოიპოვა. შესაბამისად, ჩვენი ქვეყანა გახდა ვალდებული, რომ ჩემპიონატამდე FIS-ის ფრისტაილის ყველა დისციპლინის ყველა ეტაპს უმასპინძლოს. დიდველი სათხილამურო ტრასის შეჯიბრის მოსამზადებლად სკი კროსის მსოფლიო კლასის ტრასის დიზაინერ-მშენებლები და შეჯიბრის ხელმძღვანელები რამდენიმე თვით ადრე ჩამოვიდნენ. ფიქრობ ბოლო წლებში ბაკურიანი საგრძნობლად განვითარდა და 2023 წლამდე კი უფრო მეტად დააკმაყოფილებს საერთაშორისო სტანდარტის მოთხოვნებს. ეს შეჯიბრი საქართველოს აძლევს შანსს გაამყაროს საკუთარი პოზიცია როგორც ქვეყანამ, რომელსაც აქვს შესაძლებლობა უმასპინძლოს მსგავს მასშტაბურ ღონისძიებას. უამრავი ადამიანი უყურებს ახლა ამ შეჯიბრს და ბევრი აღმოაჩენს ისეთ შესანიშნავ ქვეყანას, როგორიცაა საქართველო, თავისი სტუმართმოყვარეობითა და ბუნებით. ტექნიკური საკითხების მოსაგვარებლად ადრე ჩამოვედით. ბაკურიანის ბუნებრივმა რელიეფმა ხელი შეგვიწყო, რომ საშეჯიბრო ტრასები ტექნიკურად საინტერესო გამოხსოვდა. ხელოვნურად შექმნილი რამდენიმე დაბრკოლების გადალახვას სპორტსმენები მინიმალურ დროში ცდილობდნენ და საკმაოდ დაძაბული და ამავე დროს აზარტული სანახაობა შემოგთავაზეს. წარმატებით ჩატარებული სკი კროსის მსოფლიო თასის ეტაპის შემდეგ მზადება უკვე 2023 წლის მსოფლიო ჩემპიონატისთვის ბაკურიანში იწყება. თუმცა მანამდე ისევ ბაკურიანი სნოუბორდ კროსის მსოფლიო თასის ეტაპებს 3 მარტიდან უმასპინძლებს და საქართველოს ზამთრის სპორტის მსოფლიო რუკაზე საპატიო ადგილს ისევ დაიკავებს. ნამდვილად საპატიო ადგილს დაიკავებს და ასეთ მაღალ დონეზე ჩატარებული შეჯიბრი დასტურია იმის, რომ 2023 წლისთვის ვიქნებით უფრო მზად და უფრო ადეკვატურები, რომ მსოფლიო ჩემპიონატი ჩატარდეს. რაღაც იმედის მომცემი კადრები იყო, რომ თითქოს ცხოვრება აღდგა და დაუბრუნდა ჩვეულ რიტმს. ტურისტები ჩამოდიან, მიდიან და